დილამშვიდობისა, ნამდვილად მარტო შეგრძნება არ არის ის, რომ არ გვაქვს ზაფხულის ამინდები, ზოგადადაც სინოპტიკოსები ამბობენ, რომ ივნისის თვე ზოგადად სტატისტიკურად საშუალო ტემპერატურა უფრო ნაკლებია, ვიდრე ამ პერიოდის განმავლობაში უნდა იყოს. ძალიან მინდა რომ გითხრათ, რომ ქარიანი და წვიმიანი დღეების შემდეგ მარტო მხოლოდ მზიანი დღეები გვექნება, თუმცა სამწუხაროდ ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამ კვირის განმავლობაში ქარისთვისაც უნდა მოვემზადოთ და კვირის ბოლოს ნალექისთვისაც დეტალურად უკვე ვისაუბრებთ ჩვენს მასპინძელთან ერთად. თამარ პაპაშვილი არის დღეს ჩვენთან ერთად. ქალბატონ თამარ, ყველას გვაქვს ასეთი შეგრძნება, რომ გაზაფხულზეც და ზაფხულზეც, რომ არ ყოფილა არც გაზაფხული, არც ზაფხული და როგორც ვიცი, მარტო მხოლოდ შეგრძნება არ არის ეს ჩვენი, ხო? დიახ, ესე მინდა გითხრათ, რომ გათვალისწინებული იყო კიდევაც, ანუ ჩვენ თქვენ ხშირად ავცელებთ ინფორმაციას, ვავცელებთ და თქვა თვის პროგნოზი ივნისისთვის ესეც იყო მოსალოდნელი, რომ აი დაბალი ნორმაზე ტემპერატურა ნორმასთან ახლოს და ესეც განვითარდა მოვლენები. ეხლა რაც შეეხება მიმდინარე ამინდს, გეტყვით, რომ კი ბატონო თბილისშიც და აღმოსავლეთ საქართველოში თითქმის მთლიანად წვიმს, წვიმა შენარჩუნდება დღის მეორე ნახევრამდე, განსაკუთრებით კახეთის რეგიონში, თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, რაც შეეხება ქარს, ლავ ქარიანი დღეები გველის, ან დღეს საღამოს უკვე ისევე როგორც შიდა ქართლიდან მოყოლებული მთლიანად აღმოსავლეთ საქართველოში გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი საღამოს საათებიდან და ხვალ-ველით საკმაოდ ძლიერ დაქროლებს, როგორც შიდა ქართლის, ასევე ქვემო ქართლის, მათ შორის თბილისში და ასევე კახეთის თითქმის ყველა რეგიონში. დიახ. ანუ დღეს ესე იგი წვიმა გადაიღებს, მაგრამ სამაგიეროდ ქარი გვექნება. აი ხვალ დღეს და ხვალ ქარიო თქვით, ანუ ხვალ საღამოდან ისევ ქარი იქნება, ანუ ზეგაც და მომდევნო დღეებშიც ქარი გველოდება აღმოსავლეთში, თუ როდის შესუსტდება ეს ქარი? დიახ, პერიოდი ნამდვილად ისეთი ქარიანია, თუმცა ხვალ ეს იგი მთელი დღე იქროლებს აღმოსავლეთ საქართველოში, საღამოს საათებისკენ შესუსტდება და გამთენიისას მთლიანად უკვე ჩადგება, ანუ ზეგ უკვე გავიღვიძებთ ის, რომ ქარი არ იქნება, ტემპერატურაც მოიმატებს, აი ეს თბილი, უნალექო, მზიანი ცხელით შეიძლება ითქვას 30-32 გრადუსამდე ტემპერატურა, შესაძლოა ცოტა მეტიც კი დაფიქსირდეს. აღმოსავლეთ საქართველოში შენარჩუნდება დაახლოებით 27-მდე და მერე კვლავ ველით ისევ ქარის გაძლიერებას და აი კვირის ბოლო კვირას თვითონ უკვე შესაძლოა უკვე წვიმაც კი აღენიშნოს ისევ. ანუ კვირის ბოლო ისევ წვიმიანი და ქარიანი გვექნება, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად აღმოსავლეთ საქართველოში. მოდით მთაშიც, რო ვთქვათ, აღმოსავლეთ საქართველოს მთაშიც იგივე ამინდი იქნება? დიახ, აღმოსავლეთ საქართველოს მთაში ცოტა მთიან, განსაკუთრებით ჩრდილო-მაღალმთიან რაიონებში, აი დღევანდელი ესეთი ამინდი შესაძლოა ხვალაც უფრო ნაკლები ინტენსივობის წვიმა, თუმცა მაინც შენარჩუნდეს, კვლავ შედარებით ისეთი დაბალი ტემპერატურით, მაგრამ უკვე 20 ხვალ რა თქვია, ესე იგი 26-დან იქაც ისევ გამოიდერებს 26, 27, 28 მთიან და მაღალმთიან რაიონებშიც მზიანი, კარგი თბილი ამინდია. კარგით, მოდით დასავლეთ საქართველოში გადავინაცვლოთ, გავიგეთ, რომ აღმოსავლეთ საქართველოში დღეს მეორე ნახევრიდან და ხვალ მთელი დღე ქარი გვექნება, მერე ნელ-ნელა მოიმატებს ტემპერატურა, კვირის ბოლო ისევ ცოტა აირევა ამინდი. დასავლეთ საქართველოში როგორი ამინდი გვექნება? დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოს მსგავსად, სხვათა შორის ტემპერატურა საკმაოდ დაბალია, დღესაც და ხვალაც ესე იქნება. წვიმა, ძლიერი ხასიათის წვიმა მოსალოდნელი არ არის, თუმცა კოლხეთის დაბლობის ცენტრალურ ნაწილებში, ასევე ჩრდილოეთში, ჩრდილო-მაღალმთიან რაიონებში მოსალოდნელია წვიმა. ანუ დღის მეორე ნახევრიდან ასევე ხვალ. დღის პირველი ნახევრის ჩათვლით. რაც შეეხება აჭარას, გურიას, თქვა სიტყვაზე აჭარის მაღალმთიანეთს, სანაპირო რაიონებს ზოგადად ეხო უნდაც აჭარას გულისხმობ, იქ ძალიან ისეთი სუსტი წვიმა თუ იქნა და თვითონ უნალექო ამინდია. დიახ, ეს. ქარი თუ იქნება დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ აღმოსავლეთ საქართველოში ძალიან შეგვაწუხა და ჩვენი მაყურებელიც წერდა ცოტა ხნის წინ, რომ ეს ქარიო როდის ჩადგებაო და აი დასავლეთში როგორ არის? დასავლეთ საქართველოში ქარი, ძლიერი ქარი არ იქნება. ერთადერთი რეგიონი, სადაც შესაძლოა ისეთი შედარებით ისეთ ზომიერი ქარი იქნება, ეს არის ზემო იმერეთის ტერიტორია. რაც შეეხება დანარჩენ რეგიონებს, ქარი არ იქნება და 25-დან იქაც
მოიმატებს, ანუ დასავლეთ საქართველოში მთლიანად მოიმატებს ჰაერის ტემპერატურა, იქაც კოლხეთის დაბლობზე გადააჭარბებს 30-32 გრადუსს და სანაპირო ზოლშიც მიაღწევს 30 გრადუსს, თქვათ ეს შეიძლება. ანუ ამ კვირის განმავლობაში დასავლეთში უკეთესი ამინდი გველოდება, როგორც მივხვდი. დიახ, არა, უნალექო იქნება მთელი საქართველოს ტერიტორიისთვის, მაგრამ უფრო მეტად კომფორტული იქნება დასავლეთ საქართველოს, იმიტომ რომ ქარი არ ექნებათ. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს მთაშიც, რო თქვათ, აი ზემო იმერეთში, რაჭალე ჩხუმს რო შევეხოთ, ანუ იქ როგორი ამინდს უნდა ელოდა? კი, აი რაჭალე ჩხუმში, ზემო სვანეთში, ასევე სამეგრელო ზემო სვანეთში, როგორც უკვე გითხარით, დღესაც ხვალაც იქნება წვიმა. და უკვე შემდეგ დღეებიდან იქაც გამოიდარებს. შაბათის ჩათვლით მთელი საქართველოს ტერიტორიაზე უნალექო ამინდი იქნება და უკვე კვირას 29-ში დიახ, ისევ გაწმენდება. აი ზოგადად კი ვთქვით, რომ თქვათ ივნისი შედარებით უფრო გრილი იყო, ხო? გაზაფხულიც რაღაც ესეთი იყო, ყოველ შემთხვევაში ასე გვეჩვენება, რომ უფრო გრილი იყო. აი ეს ივნისიც, აი შემდეგი თვეები ფაქტიურად ამ კვირით მთავრდება და სრულდება, ასე ვთქვათ, ეს თვე ფაქტიურად უკვე. ანუ მოლოდინი როგორი გვაქვს, აი შემდეგი თვე როგორი იქნება? შემდეგი თვე იქნება შედარებით ნაკლებნალექი, ანუ ეს ნორმაზეა, რა თქმა უნდა, ლაპარაკი და ტემპერატურაც მოსალოდნელია ნორმაზე მაღალი. ანუ საკმაოდ ცხელი დღეები გველოდება ივლისში, აგვისტოში, მერწმუნეთ კიდევ ვინატრებთ აი ესეთ გრილ ამინდებს, ასე რომ ანუ უნდა დავიმშვიდოთ თავი იმით, რომ შემდეგი ორი თვე უფრო ცხელი გვექნება. სხვათა შორის, აი, როდესაც ამ თემაზე რაღაცებს ვნახულობ ხოლმე, საერთაშორისო ორგანიზაციებიც აი ამ პროგნოზთან დაკავშირებით ამბობენ, რომ 2024 წელი, ზოგადად 2015 წელი და ყოველი წელი იყო უფრო და უფრო ცხელი და ამ ეტაპისთვის 2024 წელი, ანუ ისტორიაში ყველაზე ცხელი წელი და ფიქსირდა და სავარაუდოდ უნდა ველოდოთ ალბათ, რომ კიდე ეს ცხელი ზაფხული გვექნება. ზაფხული გვექნება, რა თქმა უნდა, ამაზე არის ლაპარაკი და ლაპარაკია ძირითადად ჩრდილოეთ ნახევარსფეროზე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გადაცდენები ამ ნორმა ზუსტად ჩრდილოეთ ნახევარსფეროსთვის არის დამახასიათებელი და ნუ ასეც დიახ, ჯერჯერობით ესე, ანუ კვლავ მოსალოდნელია, რომ 2025 წლის ზაფხული იქნება 2024 წლის ზაფხულზე უფრო ცხელი. და ეს როდესაც ვსაუბრობთ კლიმატის ცვლილებაზე, ალბათ ამას უნდა დავუკავშიროთ, ხო, ეს ძალიან ცხელი ზაფხულები. კლიმატის ცვლილებას რა თქმა უნდა დაუკავშიროთ, თუმცა ხა იმასაც ვერ ვიტყვი, რომ აი არასდროს ისტორიაში არ ყოფილა რაღაცა, რა ჩვენ ხო ძალიან დამახასიათებელია, მაგრამ ეს საუბარი არის მთლიანად, თქვათ, დიდ სივრცეზე, ხო? აი მთლიანად მთელ ჩრდილოეთ ნახევარსფეროზე, მაგალითად, თორე ჩვენ არ გვაკლდა ნამდვილად არც მანამდე ცხელი ზაფხული. ძალიან დიდი მადლობა თამარ პაპაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ მიმდინარე კვირა, ანუ დღეს აღმოსავლეთ საქართველოში ანუ წვიმა შეწყდება, თუმცა უნდა ველოდოთ ქარს, მომდევნო დღეებში ტემპერატურაც ნელ-ნელა მოიმატებს, თუმცა კვირის ბოლოს კვირას ისევ წვიმიან დღეებს უნდა ველოდოთ. გარემოს ეროვნულ სააგენტოდან გიერთებოდით, თამარ პაპაშვილი იყო ჩვენთან ერთად, მე დაგემშვიდობებით. წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას გისურვებთ.